გამარჯობათ. მე ვარ ირმა კვარაცხელია, საბავშვო პოეტი. დღეს მინდა წაგეკითხოთ ჩემი რამდენიმე ლექსი ჩიტებსა და ცხოველებს. ჭინჭრაკ. ბორის ქოქრაშვილის მოთხრობის სიკეთითა და თანაგრძნობით ახსავსე გულის მიხედვით. მთაში ცხოვრობს პატარა, ჩიტუნია ჭინჭრაკ. თუ იპოვა, სადაბე ხავსი, ანდამშრალი გვიმარა, გააკეთებს 4-7 ბუდეს, ერთმანეთის გვერდით, თეთრი წითელ წერტილა, 6-7 კვერცხით. გამოჩეკავს ვარტყებს, დედა სიყვარულით, შემდეგ ანები ვრებს, მატლით, ჭიახუით. დავრთიანდნენ პატარები, ალბათ მალე დატოვებენ ბუდეს, სადაც აფარებდნენ თავს, მზესა და ღრუბელს. შურთხი. ბორის ქოქრაშვილის მოთხრობის მთვარისცივ შუგზე მიხედვით. მაღლა მთებში, კლდოვანებში უფრო, ჭრელი შურთხი ბუდობს. უყვარს ნორჩი ყლორტები, სამყურა, თესლი კენკრა, ობობას და კუტკალიას რა აშინებს ნეტა. არ უყურებს ზედაც. დაგოგმანობს დინჯად, ბუდეს ფიჩხით ფოთლებისგან დააშენებს მიწას. დადო 5 კვერცხი, მოცისფრო და წინწკლული, გამოჩეკა წიწილები, ნაცრისფერი და ხატული, ყველა ერთად პირსაღებენ, მემერგება პირველი, დაბრუნდება მალე შურთხი, მოცვითა და ცირცელით. გნოლი. რევაზ ჯორდანიას მოთხრობის ქათმისნაირი ფრინველები საქართველოში მიხედვით. ყანებსა და სათიბებში, მინდორველად ბინადრობს გნოლი. წყალში ცურვა შეუძლია, მით ჩიტებში არ ყავს ტოლი. ბუდეში აქვს 10 კვერცხი. და დედალი კრუხობს, მამალი კი თავის გნოლს და თავის ბუდეს დარაჯობს. დაგოგმანობს შორი ახლო, დედა გნოლი გამოჩეკავს, მათვის ლუკმის მოსატანად სადმე გაფრინდება, წიწკნის ყლორტებს კენკრას, ეძებს, წერებს ლოკოკინებს, ბუდეში ბარტყებია პირღია, დედის მომლოდინე. წავი. მდინარიდან ამოვიდა მურა წავის სველი, სადაც დაიჭირა ბაყაყი და თევზი, გული რომ იჯერა, ნადირობით ცურვით. გაიქნია კუდი, გაიფერთხა ბეწვი. კოალა. ტყეში ხეზე კიდია, ზარმაციდან მცუნარა. ფოთალები რომ ჭამა, ხომარე ცუტავა, ჩანთაში რო კოალას ყავს, პატარა კოალა, შვილთან მშვიდად იქნება, უყვარს ხეზე ჩამოკიდება. საყვარელო ბავშვებო, მე იმედს ვიტოვებ, რომ თქვენ კიდევ შემოევლით ჩემს გვერდზე ახალი ლექსების მოსასმენად. ახლა კი დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.